თქვენ ჩამოთვალეთ მათ შორის რომ ქალს დავუშვათ არაფერი არ ჭირდება იმიტომ რომ მას ქმარი დაახვედრებს ქალი უნდა იყოს კუხნაში და ასე შემდეგ ანუ ის რა ქვია მას დამავიწყდა რამდენად არის მოკლედ ახალთაობაში შეცვლილი ეს ყველაფერი მითები და რეალობა სამდენად სწორად არჩევს ახალთაობა. ხო, მე შემდეგ გიფარას რომ შეცვლილი არ იყოს და საბედნიეროდ მე ვიტყოდი რომ ძალიან ბევრი რამე ახალთაობაში შეცვლილი იმიტომ ჩვენ ყარის ხოლმე გვაქვს შეხვედრები ცით აი ამ ახალთაობის წარმომადგენლებთან სკოლის დამთავრებული კლასების მოსწავლეებთან და საბედნიეროდ ისინი ძალიან ბევრი რამე სხვანაირად ფიქრობენ და ფიქრობ რომ აი მათ უნდა შეცვალონ სწორედ აი ეს ჩვენი მენტალობა ის რა თავში გვაქვს გამჯდარი საუკუნეების აი წლების მანძილზე მათ და საბედნიეროდ დღეს უკვე ოჯახებში სიცვლება იცით ეს მიდგომა რომ იცით ვაჟი და ქალი რომელიც იბადება ოჯახში ძალიან ბევრი მშობელი უკვე თანაბრად ფიქრობს უკვე იცით მოიტანა ეს დრო მე ცხოვრება რეალობა მოიტანა რომ ესეა რომ შვილი ქალის და ვაჟის ორივე შვილია და ორივე თანასწორია. იცვლება ხდება თანდათან ფეხდაფეხ ეტაპობრივად ხდება. შეუძლებელია ეს ყველაფერი ერთ ფაშად ერთი ხელის მოსმით მოხდეს, მაგრამ საბედნიეროდ ჩვენი მომავალითაობა ახალგაზრდები დღეს ძალიან ბევრ საკითხებს ჩვენ და ჩვენ როგორც ფიქრობთ ჩვენი თაობები და ჩვენზე უფროსები საბედნიეროდ ისინი უკვე სხვანაირად ფიქრობენ და ერთადერთი მე ამის იმედი მაქვს რომ აი მათ უნდა მოახდინონ გარდატეხადი ახ მათ უნდა გადატეხონ წელში აი ეს ყველაფერი და მათ უნდა შექმნან უკვე სხვანაირი სისტემა და სხვანაირი სამყარო მათ უნდა იცხოვრონ სხვანაირ სამყაროში იქ სადაც იქნება მეტი დადებითი მეტი პოზიტივი იქნება მეტი ურთიერთგაგება იქნება და არ იქნება იცით ეს აი ეს წინააღმდეგობები ეს ხელოვნურად შექმნილი წინააღმდეგობები მე ვფიქრობ და ამის იმედი იმექნება ყოველთვის კი ბატონო და აი გადავიდეთ ახლა საზოგადო ის რეაქციების შეფასებაზე გარკვეულწილად მოსახლეობა ჩვენსაც ვიცოდით რომ მოსახლეობის გარკვეული ნაწილი თვლიდა რომ თუ კისხვის ოჯახში არის ძალადობა და უშუალოდ ეგმათ ეს მათი საქმე არ არის თუ კი ხედავენ რომ მათ მეზობლად მამაკაცი სცემს საკუთარ ცოლს ეს არის მისი საკუთარი და მათ არ აქვს პოლიციის გამოძახების უფლება შეიძლება ასე ითქვას იმიტომ რომ ეს ოჯახური პირადი საქმე არის აი მოკლედ თუმცა საბედნიეროდ მოვისმინეთ დადებითი განწყობებით რომლებიც ნამდვილად ეციან რას ნიშნავს ქალი გენდერული თანასწორობა და ასე შემდეგ აი თქვენ როგორ ფიქრობთ აი მოსახლეობის გარკვეულ ნაწილში რა ქმნის აი ამ განწყობებს ქალების მიმართ და უშუალოდ არასწორი ანუ ინფორმაცია არის მიტანილი მათ ვთქვათ ამ ადამიანებამდე თუ აი რატომ ფიქრობენ რომ მათ გარშემო არსებული პრობლემები მათ საქმე არ არის აი ძალადობის გულისხმობ შემთხვევაში რაც ვისაუბრეთ მე თქვი და კიდევ გავიმეორო რატომღაც მეთქი ჩვენი თაობები უფრო ჩვენზე უფროსები და ესე რატომღაც ასე გავიზარდეთ ასე გვეუბნეოდნენ და სამწუხაროდ ასე გვაქვს ის და ესეთი თავში ესე გვაქვს გამჯდარი რომ აი მართლაც ხო ეს ჭირი ღობეს ჭხირია და შენ არ უნდა ჩაერიო და შენი საქმე არ არის და თუმცა ხა რატომ როგორ შეიძლება ყველაზე ამის ქმარში მე ხა არ შემიძლია ქუჩაში მივდიო და ქუჩაში და თუნდაც ნებისმიერ ადგილას რომ ხდებოდეს ასეთი ფაქტი და მე დაუყოვნებლივ რაღაცა რეაქცია არ გამიშდეს და არ ვიმოქმედო და რეაგირება არ გავაკეთო ჯერ ჩემით შევეცადო რომ რამენაირად რაღაცა მე შევძლო პირადად და უკიდურო შემთხვევაში რა თქმა უნდა იცით რა არის ჩვენთან ახლა ასე იყო საერთოდ რომ თუ ასეთ შემთხვევაში ახლა ვინმე მიმართავდა პოლიციას ეს რა თქმა უნდა ეს ძალიან ცუდი საქციაა ხა მე არ გავიმეორებ ახლა იმ თქოს რომ ეს ძალიან ცუდი ჟესტად ითვლებოდა და როგორ შეიძლებოდა რომ ნუ ვინმეს ახლა პოლიციისთვის გამოეძახა და ეს აბა არ შეიძლებოდა ეს დაუშვებელი ფორმა იყო ჩვენში და მეუღებელი იყო და აი ის რომ მე მოძალადებრო ის მოკლას მსხვერპლი მოკლას ის მე ჩაოლებრი ამ აი აქედან გავსწორე და აი ეს ყველაფერია და აი ამის ხრევაზე მაქვს ლაპარაკი რომ აი ეს ჩვენი ახალგაზრდა თაობა იცი ჩვენი ახალგაზრდობა უკვე ამ საკითხებს სხვანაირად უდგება და სხვანაირად ფიქრობს თუმცა სამწუხაროდ რა არის იცი აი მე ფიქრობ ასეთ ოჯახებსაც ეს ხდება ხო მე აქა უფრო იმ ბავშვებზე მაქვს ლაპარაკი რომლებიც აი ასეთ გარემოში იზრდებიან ისეთ მათ ფსიქიკა ერღვევათ და აი მე უკვე იცით ისინი რომ იზრდებიან და ისინი ყალიბდებიან უკვე ხო შემდეგ აი იქ ბევრი კითხვის ნიშანი ჩნდება უკვე აი განა როგორი ადამიანები გაიზრდებიან ისინი
მათში რა რა სულში რა დაიბუდებს, რა იქნება, ხო? შეიძლება სულაც ღმერთო ძალიან ისეთი კარგები და ისეთი ღირსეული, მაგრამ მათ ხო გული აქვთ ნატკენი, ეხლა მამამ დედამ მოუკლაშ, ბავშვები სულ უპატრონო დარჩნენ, ხო? და ეხლა იმაზე თავის დადება რომ იცით რა არის, ამ ბავშვებს არაფერი გაუჭირდება და მათ სულიერ ტრავმა აქვთ ბოლოს და ბოლოს მიღებული, ხო? ისინი ჩვენი საზოგადოების სრულუფლებიან წევრები უნდა გახდნენ დღეს თუ ხვალ და აი ამაზე ძალიან ბევრი სამუშაო აქვს. ხელისუფლებას, საზოგადოებას, ყველას ნები არასამთავრობოს ძალიან ბევრი რამია ჩადებული, ჩასადები აი ამ კუთხე, ძალიან ბევრი სამუშაოა და კიდევ ვიძახი. აი ძალიან ბევრი სამუშაო, არა მხოლოდ და მხოლოდ სამართალდამცავების მხრიდან. იცით, ყველა მხრიდან არის ძალიან ერთობლივი სამუშაო ამ ყველაფრის მიმართ. როგორც ძალადობის აღსაკვეთად, ისე შემდგომ გამართული მოვლენების და აი ძალიან ბევრი სამუშაო გვაქვს რომ ერთი სიტყვით რომ მეტყვი და ამაზე ალბათ ნუ ძალიან ბევრი უნდა იფიქროს როგორც ხელისუფლებამ, ისე არასამთავრობო სექტორმა და თითოეულმა ჩვენმა საზოგადოების წევრმა.